Grazie, amore, di sole. Romlepsat sore mosana gagisvatsidrian მოგახსენებთ მობრძანებისათვის ჩვენთვის პირველად ტარდება სასწავლო ეს ნამდვილად სუბიმისტვის ბურებისთვის ყველა იმ ადამიანებისთვის ვინც ესწრება დამოკიდებულ დღეს კარგად ჩანს რამდენად აი განსხვავება ზუგდელების პატარა დავისვენეთ იმ პოლიტიკური დებატებისგან რომლებიც უკვე რამოდენიმე თვეა დაწყებული კულტურის ცენტრი იყო არამხოლოდ რეგიონისთვის არამედ მთელი საქართველოს მასშტაბით და ძალიან მნიშვნელოვანია რომ სწორედ ამ ქალაქში დაფუძნდეს ახალი დასასწავლო ზუგდება რომელიც იქნება არამხოლოდ ზუგდელების არამედ მთელი საქართველოსთვის აღმავლობი ქალაქი და მეტად მიულოსო ყველა ზუგდელს და ყველა ჩვენს მოქალაქეები ხარია ადამიანს ხედავ, იმენელ სახეზე ამბობ, ბედნიერ ადამიანს ხედავ, ეს საღამოს ჯეკი ჯორჯიას პარკებში, ასევე დიდი კონცერტი იმართება თბილისში, ასევე ყველას წმინდა გიორგის ოქროს ორდენის კავალერს, საზოგადო მოღვაწესა და უბადლო დასტაკას, ბატონი ფრიდონ თოდუა. Თამაზ მოსიას ენიჭება საპატიო ზუგდიდელის წოდება. ყველა ზუგდიდელს გულოცავს ზუგდიდობას. Მე ძალიან გახარებული ვარ დღეს ასეთ ასაკში, ასეთი თაფლოსებული რომ გავხდი. შემოვნებას ვემსახურები 15 წლიდან, დღეს უკვე ასაკში ვარ და დღესაც იმ ახალგაზრდული ენერგიით ვიღწვი ქორეოგრაფიის განვითარებისთვის. Რა თქმა უნდა, ემოციები თავარ სავსე და ჩემთვის მოულოდნელი იყო ეს ჯილდო. 20 წელია რაც სამსახურში ვარ და მსახურები ზუდით. Შევესწრები რომ ღირსეულად ვატარებ ძინებს.